საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტრომ ზრდასრულთა განათლების სისტემის განვითარება დაიწყო. მოკლევადიანი პროფესიული მომზადება გადამზადების პროგრამები ფორმალური განათლების ნაწილი გახდა. მოკლევადიანი პროფესიული მომზადება გადამზადების პროგრამის განხორციელების უფლების მოპოვება შეუძლია ნებისმიერ იურიდიულ პირს. საგანმანათლებლო დაწესებულება, კერძო კომპანია, სატრენინგო ცენტრი, ასოციაცია. დამოუკიდებლად ან სხვა დაწესებულებებთან თანამშრომლობით. კურსების განხორციელების უფლების მოპოვების მიზნით ორგანიზაციამ უნდა გააკეთოს განაცხადი ელექტრონულ პლატფორმაზე tivet.mis.g, სადაც მოცემულია ინფორმაცია უფლების მოპოვების პროცედურებისა და სტანდარტების შესახებ. პროგრამული განაცხადის გაკეთებიდან 60 კალენდარული დღის განმავლობაში იურიდიულ პირს ელექტრონული პლატფორმის მეშვეობით ეცნობება შემდეგი: მოიპოვა თუ არა უფლება. უფლების მოპოვების შემდეგ სურვილის შემთხვევაში იურიდიულმა პირმა შესაძლოა დაფინანსების მოპოვების მიზნით მიმართოს საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს. ინფორმაცია სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული პრიორიტეტული მიმართულებების შესახებ განთავსებულია ელექტრონულ პლატფორმაზე tivet.mis.g.